კომპოზიტორი, ავტორ შემსრულებელი ანა კასრაშვილი. მოგესალმებით. მოგესალმებით. აი, ასეთი არაჩვეულებრივი სტუმრით დაგვიბრუნდა მარინა. დიდი ხანი ამბებით. ორი პარასკევი არ ვიყავი საპატიო მიზეზების გამო. მომენატრა მაყურებელი, მომენატრეთ თქვენ და აი ასეთი სურპრიზით დაბრუნდი და მინდა გითხრათ თქვენთვის პირველად არის ანა ახა ჩემთან ყოფილა რასაკვირველია მაგრამ ძალიან ბევრი წელი აღარ ყოფილა რაც ესე იგი შესაძლებლობები აღარა მაგ და მინდა გითხრათ რომ საოცარი განათლება აქ მიღებული რასაკვირველია ბერკლი და ასე შემდეგ და ანა არის მე ასე მგონია ერთადერთი ქართველი კომპოზიტორი რომელმაც გაჭრა გზა და ჰოლივუდთან აქვს ასე ვთქვათ თანამშრომლობა. არის არანჟირებების ავტორი. Ну, რა ვიცი, უნიკალური ადამიანია და მინდა რომ თვითონ მოყვეს თავის ბევრი საერთაშორისო ჯილდოებით, თავისი მგზით როგორ გაიკვალა და როგორ მივიდა იქამდე. და კინომუსიკა არის მისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი თემა. ანა გისმე. პირველ რიგში დავიწყებ ალბათ ცოტა შესავალს გავაკეთებ ბავშვობაში, სადაც მე დავიწყე ჩემი მუსიკალური გზა როგორც პიანისტი. შემდეგ უკვე აი songwriting-ში ბათუმში. ახლა აუცილებლად უნდა ახსენო ჩემი ბათუმი და ჩემი უსაყვარლესი სტუდია, საკრავიერი ხელოვნების სტუდია, სადაც გავიზარდე და ფაქტობრივად იქ ჩამოყალიბდი. და მას შემდეგ ეს არის ჩემი საფუძველი, ასე ვთქვათ, მომყვება ყოველთვის და ყოველთვის ვავლებ პარალელს აი ჩემს ბავშვობასთან და ეს ძალიან მეხმარება. შემდეგ იყო უკვე ბერკლი. უდიდესი თავი ველამდი წვალეთ შენი ბერკლიში წასვლაზე. ყველამ აბსოლუტურად, იმიტომ რომ ეს იყო ფინანსების საშოვნელი, ეს იყო ვიხვეწებოდით ტელევიზიით, რომ არიქა დაგვეხმარეთ ესეთი ანუშკა ყავს და შემდეგ იყო ბერკლი. კი, იყო ბერკლი. თავიდან ვაპირებდი ბოსტონში, სადაც უნდა მესწავლა ჯაზ კომპოზიცია, მაგრამ გრანტს კი ვიღებდი როგორც ანუ სწავლის გრანტს, მაგრამ იქ ცხოვრება ძალიან ძვირია. ამიტომ შემდეგ აი მართლა მადლიერი ვარ, არ ვიცი განგების იმისთვის რომ ეს არ მოხდა და მოხდა ვალენსიის ბერკლი, ანუ იგივე ანუ ბერკლის მაგისტრატურა არის. და კინომუსიკა. აი როგორც კი წავიკითხე, რომ აი კინომუსიკას ასწავლიან, ეგრევე დავფიქრდი საკუთარ თავში და მივხვდი, აი ზუსტად თურმე ეს მინდოდა. იმიტომ რომ მე მახსოვს, აი ბავშვობაში როცა ვუკრავდი ხოლმე ჩემს ნაწარმოებს ყოველთვის მეუბნებოდნენ, რომ აი რაღაც ვიზუალს აკავშირე. ვიზუალიზაცია ქონდა სულ. და ეს მოხდა მაშინ, რომ გავიაზრე, მაგრამ აი ყველაზე მთავარი იყო იქ ჩასვლა და ჩემი შოკი. იმიტომ რომ ფაქტობრივად მე იქ წავედი საფორტეპიანო განათლებით. ანუ სკოლა აწლედი დაამთავრეს და პირდაპირ დაამთავრე ბათუმში საკრავიერი სკოლა. მე ანუ ჩემი გზა ცოტა რთული კი არა. ანუ ბათუმში გულისხმობ სკოლა დაამთავრეთ მუსიკალური სასწავლებლის პირდაპირ წახვედი. არ წავედი პირდაპირ ჯერ ჩავაბარე ჯავახიშვილში ესპანურ ენასა და ლიტერატურას, ეს იყო რაღაცა ლირიული გადახვევა. თუმცა რაღაც დრო საჭიროა ხოლმე ზოგჯერ. აბარა. ეს ყველაფერი როგორ დისტანცირება, მე ვიაზრებ უკან რო ბრუნდე. და შემდეგ იყო აი ეს დაუვიწყარი ერთი წელი ინტენსიური კურსი, სადაც აი ცხოვრობდი როგორც აი ძალიან დასაქმებული ჰოლივუდში მცხოვრები კომპოზიტორი თავისი დედლაინებით, თავისი გაორკესტრებით, იმიტომ რომ მე არაფერი ვიცოდი, რომ ჩავედი მხოლოდ ვიცოდი ფორტეპიანოზე ჩემი ნაწარმოების. აი საოცარიშ რო მაგაია. ანა მაინტერესებს ჩაგეკითხები, იმიტომ რომ მეც მაინტერესებს რაღაცების გამო. ყოველთვის არის ხომ ეს შიში იმისი თავიდან ახალგაზრდები, როდესაც მიდიან, რომ არ შეაშინოს იქაურმა რეჟიმმა. იმიტომ რომ ზოგჯერ ისეთი ძიმე არის ხოლმე მუშაობა და იმდენი მეცადინეობა ჭირ
გვხვდება, რომ ხშირად არის, რომ ბავშვები, ახალგაზრდები ანებებენ ხოლმე თავს და იძახიან, რომ რაღაც ამას მე ვერ გაუძლებ. იყო ესეთი სირთულეები, თუ ეს პროცესი სასიამოვნო იყო, რა ხან უშუალოდ ამ კინომუსიკას ეხები, მაინც უფრო მგონია, რომ კიდე უფრო შემოქმედებითობასთან უფრო ახლოს იყო და არ იქნებოდა, ვთქვათ, ეს რუტინული მუშაობა, რაც საჭიროა მუსიკოსის. აი, სხვათა შორის ორივე იყო, რუტინულიც იყო, იმიტომ რომ მე რა ჩავედი იქ, დავიწყე სწავლა 3 თუ 4 სექტემბერი იყო და მითხრეს, რომ 16 სექტემბერს თქვენ გაქვთ ჩაწერა მცირე ანსამბლთან. გონზე არავარ რა უნდა გავა, არასდროს გამიორკესტრებია, არაფერი, არაფერი ვიცოდი. მაგრამ აი ეს ძალა, არ ვიცი რა არის, თან ჩემი ჯგუფელებიც ასე თქვა მხარში მე, ჩვენ ერთმანეთს ყველა ვიყავით სხვადასხვა ბექგრაუნდით. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია სწავლის დროს, როცა სხვადასხვა მოსწავლეს იღებ სხვადასხვა ბექგრაუნდით და შემდეგ ისინი ერთმანეთს ეხმარებიან. და აი ძალიან გამიჭირდა, პირველი თვე იყო, მახსოვს დედაჩემს დაურეკე და უთხარი, დედა მე მცხენია, რომ სტიპენდიით მოვხდი აქ, რადგან აქ ბავშვები ჩემზე მომზადებულები არიან. მე არ ვიცი თუ მივიყვან სწავლას ბოლომდე. და ბოლოს გეტყვით იმას, რომ საუკეთესო სტუდენტის ჯილდო ავიღე, ანუ როგორც კინომუსიკის ფაკულტეტის. ანუ ამით იმის თქვა მინდა, რომ აი ყველაფერი არის შესაძლებელი, მაგრამ მე ვცხოვრობდი მხოლოდ ამით. იქ წავედი, ეს ძალიან კარგია, როცა გადიხარ ქვეყნიდან სასწავლებლად, ეთიშები ასე ვთქვათ იმ რეალობას, რაც არის. და აი საოცარი წელი იყო ეს, ერთი ინტენსიური წელი, სადაც ჩაწერა ქონდა როგორც რიმოუთად, ანუ დისტანციურად ქონდა ჩაწერა ბუდაპეშტის ორკესტრთან და სულ ბოლოს ქონდა სადიპლომო ნაშრომი ჩაწერა ლონდონში, ები როუდის სტუდიაში. ნუ ეს არის რაღაც, მე ვოცნებობ, რომ ხო, აქ იყოს, აი ჩემი ოცნება არის ეს, რომ მე აუცილებლად მინდა აქეთკენ მივდივარ, ასე ვთქვათ, ნელ-ნელა, რომ ეს ჩვენ საქართველოსიც გახდეს ეს შესაძლებელი. თავარია გამიმარჯოთ 26 ოქტომბერს და ყველაფერი იქნება. პირველი ჯილდო შენ. პირველი ჯილდო იყო 2015 წელს, როდესაც მე უკვე გამოვედი სასწავლებლიდან, ანუ დავასრულე სწავლა და მაშინ იყო ყველაზე საშიში პერიოდი ეს, და თითქოს აი ერთი რაღაც უნდა აღნიშნო კიდე, რომ აი არ მინდა ცრუ წარმოდგენა ქონდეს ქართულში, რომ ისწავლე ამით უკვე შედეგი. არაფერი. მერე იწყება, რაც იწყება. მერე იწყება რეალურად ბრძოლა. ბრძოლა რა, უბრალოდ შენ თავთან გამორკვევა პირველ რიგში და შემდეგ აი როგორ დაიმკვიდრებ თავს, რა გზით წახვალ. ეს არის შემდეგ და მე საქართველოში ბათუმში ჩამოვედი. და ჩემი გზა, ასე ვთქვათ, იყო ის, რომ აი კონკურსებში მონაწილეობის მიღება. და 2015 წელს იყო ჩემი პირველი კონკურსი, სადაც გამიმარჯვე კალიფორნიის დამოუკიდებელი ფილმების ფესტივალის ფარგლებში ჩატარდა ეს კონკურსი. და იყო 7-წუთიანი მოკლემეტრაჟიანი ფილმი, რომელიც გავაფორმე და ასევე დავსახელდი წლის კომპოზიტორად იქ, მაგრამ ვერ ჩავედი, იმიტომ რომ დროის გამო რა. ანუ ეს იყო მადაგამახსნა. არ გვაქვს მოსმენის საშუალება. არა, ხაროთ არ წამომიღე. რა ცუდია. ხო, აი მაშინ მოხდა ეს პირველი გავუგეგემო და მას შემდეგ არ გავჩერებ. შემდეგ იყო 2018 წელს, იყო უდიდეს საპრიზო ფონდი აქვს, კონკურსებში ყველაზე დიდი ფონდია, 50,000 ევრო გადაცემა გამარჯვებულს. თან ჩემი შვილი მყავდა უკვე 3 თვის, ანუ რომ მუშაობდი კონკურსზე, ოსულად ვიყავი და არც კარგი გავჩერებულვარ და აი ეგ იყო, წავედი შვილთან ერთად, ჯილდო ავიღე. მუშაობა დისტანციურად ხდებოდა, ან მასალას გიგზავნიდნენ ალბათ, კონკურსი მასალა და ამბავი. ეს უკვე ძალიან ადვილია. და შემდეგ იყო 20. შემდეგ იყო 2020 წელი, პანდემია, გაგანებული პანდემია და მოკლედ ჩაკეტ სივრცეში კარგად მუშაობ. სხვათა შორის პანდემიის დროს მე მქონდა ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე აქტიური წელი, იმიტომ რომ მაგ დროს დავიწყე აქტიურად გაორკესტრება Netflix-ის ფილმის გამო ორკესტრ, ანუ სერიალის გაორკესტრებით დავიწყე, ასე ვთქვათ, და მას შემდეგ ძალიან ბევრი, ანუ ძალიან ბევრი რა, მაგრამ საკმაოდ, ანუ ესეც მაქვს აქტივში, როგორც გამოორკესტრებელი, ასე ფოფაქტორი თუ გაგიგიათ ეგეთი მულტფილმი, ისიც გავორკესტრეთ, ეხლა ნეშვილში ჩაიწერა, ან ეს ძალიან მაგარი რამეა რა, ძალიან ხო, რომ რაც რაღაცას რო აკეთებ და მე რო გესმის, ეს ყველაზე მიმზიდველია. ხო, გესმის, ხედავ, ეს არის აი ესეთი. და ყველაზე მთავარი დღეს რაც მინდა ვთქვა, რომ დაიწყო კონსერვატორიაში მუშაობა საკომპოზიციო ფაკულტეტის, ასე ვთქვათ, აი ის გამოცდილება მან უნდა გადასცეს ახლა სტუდენტებს ლექტორად, ხო, რაც ძალიან კარგია.
და ასევე რუსთავში არის ახლა და იქაც დაიწყო ბავშვებთან მუშაობა. მე მინდა ვთქვა ის, რომ არა ეს უცხოეთის გამოცდილება, აი ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ჩვენი ახალგაზრდებისთვის, რომ ეს იყოს უცხოეთი თემა, რომ ნიჭიერი ადამიანებმა შეძლონ თავისი გზის ნახვა, გაიკვლიონ ეს გზა და მიიღონ ცოდნა, რაც მთავარია. და თუ ეს ყველაფერი ჩაიკეტა, მაშინ ნუ არც დაგრჩებიან ნიჭიერი ახალგაზრდები, მაგრამ ვინც ვერ ხო შეიძლება რა. მნიშვნელოვანია, რაც ანამ ახსენა, რომ საქართველოში იყოს ასეთი სკოლა, იმიტომ რომ მე მყავს ძალიან ბევრი ადამიანი ახალგაზრდები, ვისაც აქვს ძალიან დიდი სურვილი აი ზუსტად კინომუსიკის შესწავლის და რაღაცა ვფიქრობ, რომ საწყის თავის ქვეყანაში ბაზა უნდა იყოს, რომ ნახონ ეს რა არის და საბოლოო ჯამში მე დარწმუნდებიან სერიოზულად უნდათ ამას ხელი მოკიდონ თუ არ უნდა, აი ამის შესაძლებლობა უნდა მიეცეთ და ყველანაირი რესურსი გვაქვს ამის არიან ადამიანები, ვინც შეუძლიათ რომ ასწავლონ და რა გვიშლის ხელს, მაგრამ იმედი მაქვს რომ გამოსწორდება. და მე იცი რა არის ყველაზე საინტერესო, ქართველებს რაღაცა გენში აქვთ ეს მუსიკის ვიზუალიზაცია. ნამდვილად არის ეკაიცი. იცი, აი ძალიან ბევრი კომპოზიტორია, როგორც კი ისმენ, იმ წუთშივე რაღაცა გიდგას თვალწინ. ეს კიდე ცალკე რაღაცა ნიჭია, რომ აი შენი მუსიკა იყოს და შენ ნუ ბავშვობიდან ვიცი შენი მუსიკა და აი ყოველთვის ეს იყო და ეს არის ძალიან კარგი, რომ შენი გზა მონახე და არ გაჩერდები, ისეთ ძიმე დროს არ გაჩერდე შენ, რომ ეხლა უნდა ძალიან დიდ წარმატებას მიაღწიო, მთავარია ვიყოთ კარგად. რამდენი წუთი დაგვრჩა რომ გვაქვს? გვაქვს რო გვაქვს კიდევ გვაქვს ალაპარაკი. მე მაინტერესებს ისეთ შეკითხვას დავსვამ, არც თუ რაღაც ორიგინალურს ბავშვი ახსენეთ და რამდენად რთული არის ბავშვთან ერთად ასე ვთქვათ აქტიურად იმუშაოს. საქმიანობა. ბავშვი გააცრებს ცოტა ხანში მუსიკას. არ არის მარტი. ხო, ჯერ დავიწყებ როგორც აგენტი, უკვე ისია ჩემთვის მართა, იმიტომ რომ რა ხნის არის? 6 წლის არის წელსები და სკოლაში და აი ძალიან აქტიური, ძალიან კონტაქტური, აი ძალიან და შეიძლება მე რომ ვერიდებოდეს ვინმესთან მისვლა, თქვა, ის უკვე გაცნობილი ყავს ვინმე და აი ძალიან მახსოვს, ეხა სერიალზე ვიმუშავე და ისე უნდოდა იცნო, როცა მუშაობდი კომპიუტერთან ეკრანზე ხო ჩანს სახიობები, ის დაინახა და იცნო და ამისლას აპირებდა, ანუ იმის თქმა მინდა რომ ძალიან აი ამ ხრივ ძალიან ჩართულია, გვინდა თუ არა ასე, ეხა სკოლა დაიწყო. კი, ნამდვილად ძალიან სერიოზული ნიჭის მატარებელი. აინტერესებს ყველაფერი, ყველაფერი აინტერესებს. დრამიც ესე. ანუ შესაძლებელია მარტივად რომ ბავშვიც გაზარდო და საქმეს აკეთო. ეს მარტო მარტოსი მოკლედ აი ეგ უნდა რა აღნიშნო, იმიტომ რომ აუცილებლად და მისი ჩემი მეუღლე რომ არ მიწყო, უბრალოდ თავიდანვე, ანუ ისე მოხდა, თავიდანვე იცოდა ვინ მოყავდა და ასე მიდიოდა. ხო და ამიტომ აი ამ ხრივ შეთანხმებული ვარ, ან არ გჭირდება შეთანხმება, თვითონ გრძნობს მე როდის ვარ, შეიძლება უცებ რაღაც დაგეგმილი მქონდა თქვა და 1 საათით გადავაჭარბე დროს, იმიტომ რომ იმ დროს რაღაც მოხდა ისე, ხო? შემოქმედებითი პროცესია. ამას ხო დაგიკაკა ყველაფერს და ანუ ეს ძალიან დიდი გამართლება ნამდვილად. მიწყობს ხალს აი ამ ხრივ ბავშვთანაც დაალაგებულია მეტნაკლებად სიტუაცია. თუმცა არც რა თქმა უნდა, ხა იდეალური მდგომარეობა ვერ იქნება, ბავშვია ვერ გააკონტროლებს. არის ის რაღაცებიც, მაგრამ სირთულეებიც არის, მაგრამ დაძლევადია ყველაფერი. ხო. არა, მთავარია კონდეს ნიჭი და მეორე ყველაზე მთავარია იცოდე რა არის შრომა. შრომა ან არის იმის მაგალითი, რომ თავისი შრომით და თავისი ჯინით რომ ეს მისულიყო აქამდე, აი ყველაფერი გააკეთა რთულად. ეხლა ისე ადვილად მოყვა ამას ყველაფერს, მაგრამ ის ძალიან დიდ სირთულე, ერთ წელიწადში გაიარო კურსი, ამდენი რამე ისწავლე, ჯერ ერთი იქ მოხდე და მართლა ყველანი ანთებულები ვიყავით, იმიტომ რომ უცბად ეს პატარა გოგო გამოჩნდა, რომელიც აი არ ვიცი, უცბად სხვა სიმღერების
კომპოზიტორი მოგვევლინე, სრულიად პატარა გოგო. ხო, ეხლა დღესაც რო შევსრულე, მე ეხლა უკვე ახალი ფაზა დაიწყო ჩემს ცხოვრებაში, მასწავლებლობასთან ერთად, ასევე ვაპირებ ვოკალში მომზადებას, იმიტომ რომ მინდა წარვდგე როგორც ავტორ-შემსრულებელი, ეს ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია. დღეს პირველად შევასრულე, მაპატიეთ ცოტა ვღელავდი, მაგრამ ძალიან კარგი. მაგრამ როდესმე უნდა იყოს ეს პირველი? აუცილებლად. იმიტომ რომ კიდე შეგვისრულოს. ჰოლივუდი ახსენა და მოკლედ სანამ მე მუსიკალურ ნომერზე გადავალთ, ეს მომავლის გეგმებზეც მინდა რა ხდება ჰოლივუდთან დაკავშირებით გითხრათ. ჩემთან მიმართებაში შემიძლია ის თქვა, რომ აი ეხლა ამ წუთასაც კიდე მუშაობ ერთ ესპანურ ფილმზე, ჰოლივუდშიც არის ის რეჟისორი, ასე ვთქვათ, ცნობილი. ასევე ამ წუთას ჰოლივუდურ ფილმზე ამ ეტაპზე არ მუშაობ, თუმცა აი როგორ არის, იცი, მე მყავს ჩემი მოკავშირე გამოორკესტრებლები, რომლებიც შეიძლება ეხლა სახლში მისვლამდე მომწეროს, რომ აი რაღაც სამი სცენისთვის არის დასაწყისა გამსაორკესტრებელი და უცებ აღმოჩნდება რაღაც Sony Pictures ფილმში. აი ეს რეალობა. კონტაქტები საიდან მოიპოვეთ ამათა? ბერკლი. ბერკლიში მე მყავს ჩემი უახლოესი მეგობარი, იქ გამიცანი ზუზანა მიჩლეროვა, რომელიც ჩეხეთში ცხოვრობს, პრაღაში. აგენტი არა ყავს, როგორც ასე. ყავს, ლონდონში მყავს წარმომადგენელი, რომელიც ისე სიმართლე თქვა, იცით როგორი რაღაც არის, როცა ყავს, სადაც ყავს აგენტი ჯობს, იქ ცხოვრობდე ლოკაცია, იმიტომ რომ ადგილზე არის ხოლმე რაღაც შესაძლებლობები, თქვა, აი რაღაც პრეზენტაციაზე წახვალ იქ ლონდონში გამახსენდა. მე ჩავაბარე ლონდონის სამეფო კოლეჯში დაფინანსებით. ეხლა სტუდენტი ვარ, იქ უნდა ვიყო სწავლობდე, მაგრამ ვერ დავტოვე შვილი, ხო, ვერ არ შემიძლია. იცით რა, ეს კიდევ აი ჩვენს ქვეყანაში არსებულ მდგომარეობამ მაფიქრებინა, მაგრამ მე აი ასე ვთქვათ, რეალობას თვალი გაუსწორე და ეხლა მართლა ვზრუნავ იმაზე, ანუ მე რაც შემიძლია და ბევრს გავაკეთებ, რუსთაულზეც გავსულა და ყველა სადაც საჭიროა იმისთვის, რომ ჩემ შვილს შეუქმნა მომავალი, მომავალთაობას და ჩემს ქვეყანაში ვაკეთო ჩემი საქმე. არ მინდა რომ მომიწიოს. ყველას ეს გვინდა. ახალ გაზრდებსაც უნდათ ეს და ყველა პირველ რიგში ამას ამბობს, რომ რატო უნდა გვინდოდეს და რატო უნდა გვინდოდეს, როცა გვინდა ამ შემთხვევაში თუ ვისწავლი, მერე დაბრუნება მინდა. და ის ჩემი ცოდნა მინდა, რომ ჩემ ქვეყანას გამოვადგე. ჩემ შვილმა პირდაპირ მითხრა, რომ მაიაო, ჩემ ქვეყნის იქით ნაცხოვრები ყველა წელი მე მგონია ამ ეტაპზე რომ არის დაკარგული. იმიტომ რომ მგონია რომ რაღაცას ვტოვებ ისეთ რაც ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი. ამ ეტაპზე ისინი ესე ფიქრობენ. ამიტომ ძალიან უყვართ თავის ქვეყანა და იმსახურებენ იმას რომ ისეთი პირობები შეექმნათ როგორც საჭიროა. ნამდვილად და გთხოვ ანუშკა ინსტრუმენტთან და აუცილებლად ყველაფერი კარგად იქნება დარწმუნებული ვარ და ჩვენ ვიქნებით. მარინა, სანამ ანუშკა დაუკრავს, პირველ რიგში მადლობა მინდა გადაგიხადო ესეთი არაჩვეულებრივი სტუმრისთვის, რომელი სტუმრობა და მისი საუბარი ძალიან იმედის მომცემია და მაგალითია ბევრისთვის. ძალიან დიდი მადლობა, დაგემშვიდობებით ჩვენ საყვარელ მაყურებელს. შემდეგ პარასკევზე გემშვიდობა არ წავალ უკვე არცო. მშვიდობიან და ბედნიერ შაბათ კვირას გისურვებ და გიტოვებთ არაჩვეულებრივ ანა ქასრაშვილს. ორ შაბათამდე. ორ შაბათამდე. Getting pale tonight, dark is eating bright. I could listen to rain pouring wisdom outside. You are still in my mind, streaming down. Just
Thank you.